საკმაოდ დიდი ხანია, რაც ამერიკელი მუსიკოსის ჯასტინ ტიმბერლეიკისგან შემოქმედებითი სიახლეების შესახებ არ გვსმენია, რასაც ვერ ვიტყვით მის პირად ცხოვრებაზე. და აი დადგა დრო, ჯასტინი თავის აქტიურ მუსიკალურ შემოქმედებას დაუბრუნდეს. არტისტმა კომპოზიცია The Other Side და მასზე გადაღებული კლიპი გაავრცელა. აღნიშნულ ნამუშევარში მას პარტნიორობას სიზა უწევს. აღსანიშნავია, რომ სიმღერა ანიმაციური ფილმისთვის Trolls World Tour დაიწერა, რომლის ერთ-ერთ პერსონაჟსაც თავად ჯასტინი ახმოვანებს. ასევე ცნობილი გახდა, რომ სულ მალე 20 კომპოზიციისგან შემდგარი ალბომი გამოვა, რომლის პროდიუსერიც ტიმბერლეიკია. ახალი ალბომი 13 მარტიდან გაიყიდება. Britney Spears-ი Instagram აქტიურობას დაუბრუნდა. ბოლო პერიოდია Britney სოციალურ ქსელში საოცრად აქტიურობდა და უამრავ ფოტოსა თუ ვიდეოს გვიზიარებდა. რაღაც პერიოდის განმავლობაში კი ის გაქრა. სულ ცოტა ხნის წინ ის ახალი ვიდეოთი დაბრუნდა, სადაც ასახულია, თუ როგორც ეკვავს ვარსკვლავი Kings of Leon-ის კომპოზიციაზე Sex on Fire. ვიდეოს ბოლოს კი ჩანს, თუ როგორ იზიანებს ის ფეხს. ექვსი თვე არ მიცეკვია, ვიცი რომ ფეხში შველი ვარ, არ დამცინოთ, ასე უფრო კარგად ვცეკვავ, წერს Britney. ჩილეში ჯგუფ Maroon 5-ის კონცერტი გაიმართა. ბენდი მსმენელის წინაშე 15 სიმღერისგან შემდგარი შოუთი წარდგა. ერთსაათიანი კონცერტი ჩილეს ტელეარხებზე პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა. კონცერტი მაყურებელმა ძალიან ცუდად შეაფასა. ჯგუფის ფრონტმენის ადამ ლევინის გამოსვლა იმდენად მოსაწყენი და უხარისხო იყო, რომ ჯგუფის თაყვანისმცემლებმა შოუ სოციალურ ქსელში მწარედ გააკრიტიკეს. ადამს რაღაც სჭირს. რა საშინელებაა, რისთვის გადავიხადეთ ფული? არც ხმა უვარ არც მოძრაობები, წერენ აღშფოთებული თაყვანისმცემლები. თავიდან ადამმა უხარისხო შესრულება ტექნიკურ ხარვეს დააბრალა, შემდეგ კი უკვე სხვა მიზეზი დაასახელა. ჯანმრთელობის მდგომარეობამ ჩემს შესრულებაზე ცუდად იმოქმედა, ჩემი შესრულება არაპროფესიონალური იყო, რის გამოც ბოდიშს გიხდით, განაცხადა ვარსკვლავმა. თუ რა პრობლემები აქვს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ადამ ლევინს ჯერჯერობით უცნობია.